9 ძალოვანი და 11 სპეცრაზმელი. Параллелურად ამერიკელი სენატორები ობამას მოუწოდებენ მიაწოდოს იარაღი ოფიციალურ კიევს. განცხადებებს აკეთებენ სენატის საერთაშორისო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარე რობერტ მენდესი და ჯონ მაკეინი, რომლებიც მოითხოვენ, რომ რუსეთმა პასუხი აგოს და შეერაღებასთან ერთად მოსკოვს ვაშინგტონმა ახალი სანქციები დაუწესოს. Сенатори Мендеси, რომელიც უკრაინისთვის იარაღის მიწოდების ინიციატივით გამოდის კიევში, მიფრინავს. Რამდენიმე საათში უკვე დაგეგმილია პირველი პრესკონფერენციაც, რომელსაც მოამბეს დაესწრება. Ჩემი კოლეგა ნიკა მოლოდინაშვილი განაგრძობს მუშაობას უკრაინაში. Ის ამ წუთებში ელოდება უჩიშროების საბჭოს ხდომას, რომელიც პირველ ბრიფინგს გამართავს. Ჩვენ გვექნება პირდაპირ ჩართვა უკრაინიდან. Ნიკა, დეტალებს ველოდები ჩვენგან. Тех პირველ სექტემბერს უკრაინაში სასწავლო პროცესი დაიწყო გარდა აღმოსავლეთ უკრაინაში არსებული რამდენიმე ასეული სკოლისა. Დღეს ჩვენ ვიმყოფებით კიევში სალომინკას რაიონში მდებარე 79 საშუალო სკოლაში, სადაც აღმოსავლეთ უკრაინიდან დევნილმა ბავშვებმა დღეს ახალ გარემოში და ახალ სკოლაში დაიწყეს სწავლა. Ამ დღესთან დაკავშირებით გახდა სხვადასხვა ინფორმაციები ცნობილი, რომ დაახლოებით რამდენიმე 1000 ბავშვი არის საუბარი, რომლებიც როგორც კიევის, ასევე უკრაინის სხვადასხვა ქალაქებში, იქ სადაც საომარი მოქმედებები არ მიმდინარეობს, სხვადასხვა სკოლებში გადანაწილდნენ. Ძალიან მძიმე სიტუაციაა აღმოსავლეთ უკრაინაში. Ბევრი ბავშვი ჩამოვიდა დონეცკიდან და ლუგანსკიდან. ბავშვების მიღება მიმდინარეობს დოკუმენტების გარეშეც, მხოლოდ მშობლების საბუთების საფუძველზე. Ძალიან რთულია უყურო იმ ბავშვებს, რომლებიც მიჩვეულნი არიან თავიანთ მხარეს და სასწავლო დაწესებულებებს. 79 საშუალო სკოლა დონეცკის ქუჩაზე მდებარეობს კიევში და ეს სკოლა დღეს დედაქალაქის მერმა ვიტალი კლიჩკომ მოინახულა. Როგორც გაირკვა, ვიტალი კლიჩკო ამ სკოლაში სწავლობდა 27 წლის წინ, პირველ სექტემბერს სწორედ ამ სკოლაში მოვიდა. ვიტალი კლიჩკოს ქართულმა ჟურნალისტებმა ჩვენ ვკითხეთ ზოგადად შეფასებინა ასევე აღმოსავლეთ უკრაინაში არსებული მდგომარეობა და ასევე ის მხარდაჭერა, რომელსაც უკრაინა ზოგადად ევროკავშირი და საერთაშორისო საზოგადოება უცხადებს. ჩვენ დავინტერესდით ასევე რამდენად საკმარისი არის მათი შეფასებით საერთაშორისო მხარდაჭერა უკრაინისთვის. Ეს პირდაპირ ინტერვენციაა, თავიდან მოიგონეს დაკარგული ჯარისკაცების ისტორია. Ახლა ნიღბები მოეხსნა და ჩვენ ვლაპარაკობთ რუსული ჯარის უკრაინაში შეჭრაზე. დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად იქნება საერთაშორისო საზოგადოების ადეკვატური რეაქცია და დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინელების გარდა არავინ არ დაიცავს უკრაინის სუვერენიტეტს და მთლიანობას. დღეს 1 სექტემბერია და მოსწავლეებს მშვიდობიან სასულს ურვებ, თუმცა ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და პატრიოტული აღზრდა ძალიან მნიშვნელოვანი უკრაინისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ გუშინდელი შეხვედრის მერე ჩვენ გაგვიწევენ არა მხოლოდ ფინანსურ, არამედ სამხედრო დახმარებასაც. Упро деталური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რამდენი ბავშვი სწავლობს უკვე კიევში და უკრაინის სხვადასხვა ქალაქებში, რომლებიც იძულებულები გახდნენ, რომ დაეტოვებინა თავიანთი სკოლები და სახლები. Ამ ინფორმაციას დღის განმავლობაში განათლების მინისტრი სპეციალურ პრესკონფერენციაზე განაცხადებს და ამ ინფორმაციასაც ჩვენ შემდგომ გამოშვებებში მოგაცვლით. Მადლობა, ეს იყო ნიკა მოლოდინაშვილი და პირდაპირ ჩართვა უკრაინიდან. Украинаში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით განცხადება აკეთებს საქართველოს ხელისუფლება. საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ ქართულ მხარეს აქვს გეგმა, როგორ დაეხმაროს კიევს. მისივე თქმით, ოფიციალურ თბილისს მკაფი ოპოზიცია აქვს და უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებში საომარ მოქმედებებს რუსულ აგრესია დაფასებს. Მე რამდენიმე დღის წინ უნდა შევხედროდი ჩემს უკრაინელ კოლეგას, მაგრამ ეს იყო სწორედ ის დღე, როდესაც უკრაინაში ვითარება დაიძაბა და ამიტომ ეს შეხვედრა ვერ შედგა. ჩვენ ერთად ვიყავით მიწვეულები რუმინეთში, რუმინეთის დიპლომატიური კორპუსის წლიურ შეხვედრაზე, მაგრამ იმ პერიოდში სწორედ ჯანდაცვის მინისტრი გახვდათ უკრაინაში, მან ძალიან სერიოზული ინფორმაცია ჩამოიტანა იქიდან და ჩვენ ძალიან სერიოზული გეგმები გვაქვს, თუ როგორ უნდა დავეხმაროთ უკრაინას. ამ ეტაპზე აქტუალური არის მედიკამენტები და სახარჯი მასალით მომარაგება იმ მოსახლეობისთვის, რომელიც აღმოჩნდა საბრძოლო მოქმედებების არეალში და შეეზღუდათ სამედიცინო სერვისები. ეს არის თირკმლის ქრონიკული უკმარისობის მქონე პაციენტები, ვისაც და დიალიზისთვის საჭირო სახარჯი მასალები უკვე ილევა იმ არეალებში, ასე რომ ჩვენ მივაშველებთ ამას. არის ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები, დიაბეტიკები, დიაბეტით დაავადებულები, რომელსაც ასევე უთავდებათ მედიკამენტები, ბავშვები, რომელსაც ჩაუვარდათ ეს ბოლო პერიოდი გეგმიური ვაქცინაცია და ვაქცინებითაც ვეხმარებით.
Ex-prezidenti Sakme Sartaşoğlu Zebnis Motkhona da Saakashvilis gamochena Sabajostanitse politikuri shephasebebis tema ganzkhadeba gaaketa Amerikis elchma. Richard Norlandi ambobs rom protsesebi unda tsarimartlos martsadjulobis da kanonis uzenaesobis umagdesi standartis shesabamisat. Natsionaluri mozdraoba prokuraturis aktioba Saakashvilis sarpshi chaslos ukavshireb smartol gunchiki kanonis uzenaesobaze saobroben. Tavma prokuraturam ganzkhadeba 30 agustos gaaketa uzqebam ganmarta rom imdinareobs Sartaşoğlu Zebnis datsqebis protseduraebi. Мы арвиციам процессы შესახებ, მაგრამ ზოგადად ჩვენ მიგვეჩნია, რომ საქმე უნდა წარიმართოს მართლმსაჯულებისა და კანონის უზენაესობის უმაღლესი სტანდარტების შესაბამისად. საჭიროა დაცული იყოს ბალანსი საქართველოსთვის მნიშვნელოვანი შიდა საკითხების და მეორე მხრივ საქართველოს ერთობასა და თანამშრომლობის აუცილებლობას შორის. Прокуратура არის დამოუკიდებელი ორგანო, იგი დგამს იმ ნაბიჯებს, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ გამოიძიოს საქმე და მიიღოს იგი ბოლომდე. შესაბამისად იგი ადეკვატურად იქნება ახლოს საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. დაინახეს თუ არა მიხელ სააკაშვილი მოახლოებული საქართველოს ტერიტორიასთან, გამოვარდნენ და თქვენს რო ჩვენ საერთაშორისო ძებნას გამოვაცხადებთ. სასაცილოა ეს. Сасацилоа, потому что თვითონაც ძალიან კარგად იციან, რომ ამას ვერ შეძლებენ, რომ შეუზღუდონ გადაადგილების თავისუფლება სხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ სოფლიოში ლიდერი არ დარჩენილა, ვინც არ გამოეხმაურა ამ ფაქტს და ვინც არ შეაფასა ეს როგორც პოლიტიკური აქტი ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან. ვერაფერ სასაცილოს მე ვერ ხედავ, პირიქით ფიქრობ, რომ ტრაგიკულია ქვეყნისთვის, რომ ისი პირველი პირი თუნდაც ოპოზიციაში დღეს ყოფი არის ბრალდებული ისეთ საკითხებზე, როგორიც არის კაფლანგვა, დატაცება, მითვისება და კიდევ უამრავი პრეტენზია შეიძლება ჰქონდეს გამოძიებას მისადმი. Дачи Даршиас Кролобаши Бралдебул Сасамртлом Цинецари Патимроба Шеуфарда. Адвокатис Ганцхадеби Дакавбул Данашаус Агиерებს Тавар Гаремоებად კი Афექტის დგომარეობას ასახელებს. Дацом Кролобис Мотивზე არ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი მკვლელობის ადგილზე სკვერში მარტო იმყოფებოდა. დიჯეი და რეჟისორი Дачи Даршиа ორი დღის წინ Скайბარის მიმდებარე ტერიტორიაზე მოკლეს. სახელმწიფო ბრალდებამ სასამართლოს მიმართა შუა მდგომლობით ახვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე. ჩვენი შუა მდგომლობა გახლდათ დასაბუთებული, რაც სრულად გაიზიარა სასამართლომ და ბრალდებულის მიმართ ახვეთის ღონისძიების სახით გამოიყენა პატიმრობა. მარტო იმყოფებოდა ბარში, როდესაც გამოელაპარაკა გარდაცვლილი დარჩია. ანუ რეალურად ქაიბარში ღამით არ ყოფილა. ჩემდაც უკეშობა მითხრა, რომ მისთვის მიუღებელი წინადადება შესთავაზა, რასაც მოყვა ეს ყველაფერი. არ მინდა დეტალებზე საუბარი. სამდღიანი შეფერხების შემდეგ